ministri qavit 2012 წლის 4 ივლისიდან 2012 წლის 25 ოქტომბრამდე მე მოხდა უკვე ხელისუფლების გადაბარება. აი დღეს ჩვენ მეგის ქარდავაზე ვსაუბრობდით, იცნობთ მეგის ქარდავას თქვენ პირადად. კი, პირადად. და ხსმენიათ თუ არა რაიმე, ან ეჭვი გაგიჩნდათ, ან საუბრებისთვის თუ მოგიკრავთ ყური, ან მედიაში, ან მას შემდეგ რაც ეს ამბები გასკდა, რომ თავდაცვის სამინისტროს სამხედრო პოლიცია არ იყო მხოლოდ თავისი პროფილით დაკავებული თურმე და აკეთებდა ყოველ შემთხვევაში ბრალდებები ასეთია, ხომ? ეს შესაძლებელი იყო თუ არა გამოპარვოდა თავდაცვის მინისტრს, უკი ასეთი რამ ხდებოდა უწყებაში. მე მეგის ქარდავა გავიცანი ივლისში, როდესაც გავხდი თავდაცვის მინისტრი. სექტემბერში ჩემი თხოვნით ის დატოვა პოლიციის, სამხედრო პოლიციის უფროსის პოზიცია და გადავიდა კადრების განკარგულებაში. რატომ შეიძლება შეიძლება ვიკითხო? მე ყოველთვის მუშაობდი იმ ხალხთან, რომელიც მუშაობდა იმ ტემპით და იმ ფასეულობებით, რომელიც მუშაობდი მე. ყველა მინისტრს გააჩნია ყველა მინისტრს დაკავშირებული, ვთქვათ, სახელისუფლებო გარკვეულ